Kinagasak Petasanga, Borgan is Taromagim and Nima Sasama Tomat Mission, which was Mosmena and Mission Sawashi is Informatia Tuga. There's no Informatia that Swiss inspectors. We are going to get the extender in Isa, Rome, Tios, and Telian processes. Ფრანსაზრისი პრობლემებია, როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორში. ყველაზე თვალშისაცემია კერძო კომპანიების ცდომა მოქალაქეთა მობილურ ტელეფონებზე. Მოსახლეობა შეიძლება ითქვას, რომ მეტესობარი შეწუხებული, იმით, რომ ყოველდღიურად ათობით SMS იღებს, სხვადასხვა სარეკლამო ხასიათის SMS-ებს და გაუგებარია, ვინაც ვდის ამ კომპანიებს ჩვენს ტელეფონის ნომრებს. Და მეორე არის, რა თქმა უნდა, ეთარების ნაწილში, ყოველდღიური პრობლემა მაინც საგამოძიებო ორგანოებს შეეხება, ის რომ მათ საჯარო მოხელისა და კერძო ორგანიზაციის წარმომადგენელს ჩაუტარა ტრენინგი მონაცემთა დაცვის თემაზე. ჯიმ შერეხლიაშვილი, რადიო თავისუფლება, თბილისი.